ისმინოთ რესპუბლიკელებს და შემდეგ დაგიბრუნდებით ბატონ თამას. მოდით თამარ კორძაიამ გვითხრას რა არის რესპუბლიკელებსა და თამას მეჭიაურს შორის დაპირისპირების მიზეზი. გისმენთ ხალ ბატონო თამარ. მოგესალმებით. ხალ ბატონო თამარ, თქვენ მოისმინეთ ბატონი თამაზი განმარტავდა მაყურებლისთვის, რომ რეალურად მიზეზი დაპირისპირების თქვენსა და თამას მეჭიაურს შორის არის ის, რომ ის განასხვავებს ევროკავშირისა და ნატოსკენ სწრაფვა საქართველოსი, ეს სრულიად განსხვავებული თემებია მისთვის. თქვენ კი რესპუბლიკელები აიგივებთ, თუ ნატოზე ადამიანი პირდაპირ არ აცხადებს თანხმობას, ესე იგი ის არ არის დასავლური ორიენტაციის და არის კრემლის მომხრე. ბატონი თამაზი ამბობს, რომ ეს ასე არ არის და ამის გაიგივება არ შეიძლება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა იმისათვის, რომ დღეს ამ ეთერში ბატონი მეჭიაური იყო ბევრად კორექტული, ვიდრე ის არის ზოგადად სხვა ეთერებში ჩვენთან მიმართებაში. კარგია, რომ ეს მოხერხდა დღევანდელ ეთერში, იმიტომ რომ დღეს ზუსტად მან ძალიან პირადად მან არაკორექტულად მოიხსენა ჩვენი პარტიის ლიდერები და მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო სწორი მისი მხრიდან. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რესპუბლიკური პარტია 1978 წლიდან არსებობს და ის ძალიან დიდხანს იარსებებს, იმიტომ რომ საკუთარი ღირებულებების ერთგულია და არაერთი პარტია თუ პოლიტიკური ფიგურა გამქრალა. ხალხო თამარ, რა იყო არაკორექტული, რომ მაყურებელი მიხვდეს თქვენ რას მოისმინეთ? მან არაკორექტულად მოიხსენია ძმები ბერძენიშვილები და მე ვთვლი, რომ ეს იყო არასწორი მისი მხრიდან და შეცდომა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს პარტია არსებობდა საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში, არსებობდა სამოქალაქო ომის პირობებშიც, არსებობს დღესაც და ბევრი პოლიტიკური ძალა და პოლიტიკური ფიგურა გამქრალა პოლიტიკური რეალობიდან, მაგრამ ეს პარტია და მისი ლიდერები დღესაც არსებობენ. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, რომ ამ ეთერში ის იყო ბევრად უფრო კორექტული, ვიდრე სხვა წინა შემთხვევებში. ეხლა რაც შეეხება, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ვუპირისპირდებით ინდივიდებს და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ბატონ თამას არავითარ შემთხვევაში. ჩვენ სწორედაც რომ უპირისპირდებით დამოკიდებულებებს ქვეყნის პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით, მიიღეთ ეს. და თქვენ გულისხმობთ, რომ ბატონი თამაზი გამოხატავს ბევრად უფრო მასშტაბურ დამოკიდებულებას, ეს არ არის მისი პირადი. და ამას გულისხმობთ პირველ რიგში მე ერთი წუთი თუ შეიძლება. ჩვენ გულისხმობთ იმას, ჩვენ არ გქონია მარტო ბატონი თამაზის შემთხვევაში ესეთი ტიპის მკაფიო რეაქციები, ჩვენ გქონდა ეს თოფაძის შემთხვევაში, ჩვენ გქონდა ეს ბატონი გოგი ქავთარაძის შემთხვევაში, ანუ ყველა შემთხვევაში, როდესაც პარლამენტში რომელიმე პოლიტიკური ფიგურა გამოხატავდა სკეპტიციზმს საქართველოს ხელისუფლების სწრაფვაში, რომ შეასრულოს ვალდებულებები და მიიღოს სათანადო გარანტიები საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, დგებოდა ეჭვის ნიშნის ქვეშ. ეხლა რატომ გავხტეხავთ ამაზე განგაში და რატომ მიგვეჩნია ეს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებად? ძირითადად ასეთი რიტორიკა მოდის სწორედ რო რუსული რბილი ძალისგან. ეს რბილ ძალას რატო ვარქმევთ და რატო არქმევს მსოფლიო ამ ყველაფერს, ამ რიტორიკას? იმიტომ რომ ეს არის უხილავი, ძალიან ძნელად შესაგრძნობია ამ უხილავი ძალის რისკები საქართველოსთვის და ჩვენ ვთვლით, რომ სწორედაც ის, რომ ეჭვი შევიტანოთ და საზოგადოებაში დავნერგოთ ნიჰილიზმი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს შეძლებს იყოს როგორც ევროპის, ასევე ნატოს წევრი, ეს სწორედაც რომ რუსული ძალის და რუსული რუსეთის ინტერესებზე ასხამს წყალს. შესაბამისად, თქვენ ამბობთ თამას მეჭიაური და მისი თანამოაზრეები, რომლებიც თქვენ დაასახელეთ. ეს არის ნებით თუ უნებლიეთ, ეს ნამდვილად ასე არის. და დღეს ბატონმა თამაზმა ასევე პრემიერ-მინისტრზეც კითხვა, მისი პოლიტიკური გუნდის ლიდერზეც კითხვა, რომ მასაც შესაძლოა არ ქონდეს მკაფი ოპოზიცია ნატოსთან მიმართებაში. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის რესპუბლიკელებისა და ბატონი თამაზ შორის არსებული პრობლემა, ეს არის ბატონ თამასსა და მის პარტიას და მის ლიდერებს შორის არსებული პრობლემა, იმიტომ რომ მათ შიგნითაც ვერ გაურკვევიათ, ვერ ჩამოუყალიბებიათ საკუთარი პოზიციები პარტიაში. მოდით მოუსმინოთ ბატონ თამას და დაგიბრუნდებით. ბატონ თამას, თამარ კორძა თამართან გადავა მე. ხალ ბატონ თამარ, თამას მეჭიაური ამბობს, რომ რესპუბლიკური პარტია თავისი გამოცდილებით, აი მრავალწლიანი გამოცდილებით, რომელიც თქვენს ახსენეთ, ფაქტობრივად აშანტაჟებს პრემიერ-მინისტრს და ცდილობს, რომ ზეწოლით მას გააყრევინოს ქართული ოცნებიდან ის ძალები, რომლებიც ვერ მოდიან თანხმობაში რესპუბლიკურ პარტიასთან და პირიქით წინა საარჩევნოდ ჩაასმევინოს პარტიაში ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვენთან ბევრად უფრო დაახლოებულები იქნებიან ინტერესებით. ესე იგი, მე ვაფასებ ბატონ თამაზს ესეთ მაღალ წარმოდგენას რესპუბლიკურ პარტიაზე, მაგრამ ძალიან ძიმე ადამიანურად დამარცხებული ადამიანის პოზიციის მოსმენა, იმიტომ რომ მთელი მისი რიტორიკა სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ ის აღიარებს, რომ რესპუბლიკელები ძლიერები არიან და ქართული ოცნება აღმოჩნდა სუსტი ამ და საერთოდ 10 ვარდ ფრაქციაში და რა ცხრა 10 კაციანი ფრაქციის წინაშე.
მაგრამ არ არის ფლადასე საქმე და ნუ ეძებენ რუსად შეთქმულებას და ასე ვთქვათ ფარულ გავლენებს და შანტაჟს და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ მკაფიო ჩვენს პოზიციებში, დიახ, მკაფიო ვართ, მკაფიოდ უთითებთ და რატომ არის მიუღებელი მითითება იმაზე რესპუბლიკური პარტიისგან, რომ დიახ, თუ გუნდი და მითუმეტეს მისი გუნდი და ქართული ოცნება ამბობს, რომ სწორედაც რომ ამ გუნდის გეზი არის ევროინტეგრაცია, ამ გუნდის ძირითადი მიზანი არის ნატოსთან ინტეგრაცია, რატომ არის ეს მისთვის მიუღებელი? ეს მათთან გასარკვევი საკითხია და ჩვენ ვეყრდნობით სწორედ მათი ლიდერის კვირიკაშვილის საუბარს, როდესაც ამ საკითხებზე ის გამოდის და მისი პოზიციები აშკარად მკაფიოა მიმართულებით და ჩვენი დადანაშაულება თუ არ ვიცი ბჭყალებში აღიარება, რომ ყველაფერზე გავლენას ჩვენ ვახდენთ, ეს არის აშკარად დამარცხებულის პოზიციიდან საუბარი, იმიტომ რომ იგივე შემიძლია. არა, შანტაჟი დადანაშაულება, ეს აბსოლუტურად დაუსაბუთებელია, რომ ჩვენ ბერძენიშვილის განცხადება გავდა, ბერძენიშვილის დავით ბერძენიშვილის განცხადება გავდა ულტიმატუმს, რომ ბეჭიაურია და საპირებო უნდა დატოვონ პარტია. ბერძენიშვილს დიახ ჰქონდა გამიზნულად მკაფიოდ პროვოკაციული განცხადება, რატომ ახლავე აგიხსნით? დიახ, ისევ გავიხსენო, მაინც და მაინც აუცილებლად თოფაზესთან დაკავშირებული, როდესაც ჩვენ ვითხოვთ მართველი გუნდისგან, რომელსაც თვით პარტნიორად, რომ გაემიჯნონ მისი პოლიტიკური წევრებისაგან, მისი პოლიტიკური პარტიის წევრებისაგან მსგავსი ტიპის განცხადებებს, ისინი მხოლოდ და მხოლოდ აკეთებენ რიტორიკულ გამიჯნოს. მაგალითად, დღეს ყველამ თქვა, რომ ეს არის ბატონი თამაზის პირადი განცხადება, ჩვენი გუნდი ასე არ ფიქრობს, მაგრამ პოლიტიკური წესრიგი, რაზეც დიახ აღიარებს ბატონი თამაზი, მოითხოვს იმას, რომ გუნდში უნდა არსებობდეს შეთანხმება გარკვეულ პოზიციებთან დაკავშირებით, მათ პარტიაში ვერ დამყარდათ. ამ წესრიგის დაცვისაკენ მოუწოდებთ ჩვენ. რა თქმა უნდა, დავით ბერძენიშვილი არ ერევა ქართული ოცნების პარტიის საქმიანობაში და გადაწყვეტილებებში. უბრალოდ ეს იყო მისი პოზიციის გამოხატვა, რომელსაც მან მიუთითა და აჩვენა, რომ დიახ, თუ თქვენ პოლიტიკურ პარტიაში ვინმე ზიანს აყენებს საერთაშორისო დონეზე, ჩვენს კურს და ეჭვის ჩვენს აყენებს საქართველოს ხელისუფლების და საქართველოს მოსახლეობის არჩევანს, ამაზე პოლიტიკური გუნდის მიერ პასუხი უნდა მოეთხოვოს პოლიტიკური პარტიის წევრს. თუ ასე არ მოხდება, იმიტომ რომ ლევან ბერძენიშვილმა თქვა, ბეჭიაურს თუ ვერ აჩერებენ, ნიშნავს, რომ ეს არის ოცნების აზრი და სხვათა შორის დღეს მანანა კობახიძემ პირდაპირ თქვა, რომ ბერძენიშვილსა და ბეჭიაურს შორის ის ირჩევს ბეჭიაურს. დიახ, გეთანხმებით. ანუ გამოდის, რომ მანანა, ქალბატონ მანანამ დაასაბუთა ეს მიმართულება, თორე ჩვენ ქალბატონ მანანას ნამდვილად არავინ არ ეკითხება, პიროვნულად ბატონი თამაზი უფრო ყვარს თუ ბატონი ლევან ბერძენიშვილის მისი არჩევანია და ვისთან უფრო მეგობრია? აქ ხო შეკითხვა ჟურნალისტი პოლიტიკურ კონტექსში უსვამდა და თუ პოლიტიკურ კონტექსში ვერ არჩევს ნატო და რუსეთი და ამ შემთხვევაში ამ კონტექსში როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ და არავითარ შემთხვევაში პიროვნულ კონტექსში, რომ მეჭიაური თუ ბერძენიშვილი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის არასერიოზული მიდგომა საკითხების. დიახ, არასერიოზული და როდესაც რესპუბლიკური პარტია აყენებს ყოველდღიურად ყოველ განცხადებაზე საკითხს, რომ დიახ, უნდა მოგვარდეს ამ განცხადების, ამ რიტორიკას უნდა დაესვას წერტილი და ამას არ მოყვება რეაქცია. სწორედ ამაზე რეაქცია ჰქონდა ბატონ დავით ბერძენიშვილს წინა დღეს ეთერში. თუ არა, რა თქმა უნდა, ვერავის ვერაფერს ვერ ვაიძულებთ, მაგრამ ჩვენ გვინდა მკაფიო პასუხები და ჩვენი პარტია ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას დაუპირისპირდება, რომელიც ეჭქვეშ დააყენებს საქართველოს ხალხის არჩევანს, ეჭქვეშ დააყენებს დიახ იმ რეფერენდუმის შედეგებს, რომელიც გამოხატა ქართველმა ხალხმა. და მაპატიეთ კიდე უნდა აუცილებლად უნდა თქვა, ეს გიენებივით რომ შეესევიან, რას გულისხმობ ეს, რას ნიშნავს გიენები ვართ ის ადამიანები, ვინც ხმას ვიღებთ ამასთან დაკავშირებით? აი ის შექება, რომელიც კორექტულობას ეხებოდა, უცებ უარყო ბატონმა თამაზმა ამ წუთას ამავე ეთერში. და ვერავიტან, არა, უკაცრავად დავასრულებ ერთი წუთი და ვერავიტან, რა თქმა უნდა, იმას, რომ არასამთავრობო ადამიანები, რომლებიც გულანთებული არიან საქართველოს მომავლით და აპელირება ტერიტორიული მთლიანობით და ასე შემდეგ არის არასწორი, იმიტომ რომ ნატო არის რეალურად ერთადერთი გარანტია, რომელიც შექმნის ამ პირობებს. ის არის ამის წინაპირობები. ჩვენ ჩვენი რესურსებით მხოლოდ როგორ დავიბრუნებთ აფხაზეთს, აი ამაზე დაგველაპარაკოს მაშინ აფხაზეთსაც სამაჯობელოს, ამაზე დაგველაპარაკოს მაშინ ბატონი თამაზი. რა შესაძლებლობები აქვს საქართველოს, თუ არა საერთაშორისო მხარდაჭერა, თუ არა ნატოსთან და ძლიერი გაერთიანების მხარდაჭერა ჩვენი უსაფრთხოების საკითხებში? რა შესაძლებლობებია საქართველოს, რომ რუსეთს გამოგლიჯოს საკუთარი ტერიტორიები ხელიდან? ქალბატონ თამარ, შესაბამისად მე კიდევ ერთხელ მინდა თქვენ დააფიქსიროთ ეს. თქვენ თვლით, რომ ეს არ არის მხოლოდ თამაზ მეჭიაურის განცხადება და მის უკან? რა თქმა უნდა, არ არის. მის გუნდში არიან ადამიანები. გუნდში თუ იმიტომ პირდაპირ არის, პარტიაში არა მხოლოდ. პირდაპირ ამბობს ძალიან ბევრი, რომ თამაზ მეჭიაურის უკან დგას მისი ახლო მეგობარი ბიძინა ივანიშვილი. და ეს მისი მოსაზრებებია. მე ამას ვერ დავადასტურებ. დიახ, მე ამას ვერ დავადასტურებ, მაგრამ საზოგადოებაში არის ისეთი,
საზოგადოებაში არის დამოკიდებულება და აღქმა, რომ ბატონი თამაზი არის ბატონი ბიზნეს მეგობარი, რომ მას აქვს კავშირი და ის იღებს ხშირად კონსულტაციებს ყოფილი პრემიერ-მინისტრისგან და სწორედ იქიდან გამომდინარე საზოგადოება შეიძლება გაუჩნდეს განცდა, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი სწორედ ამ პოზიციებზეა. ამიტომაც იყო, რომ დავით ბერძენიშვილმა მოუწოდა ყოფილ პრემიერ-მინისტრს, რომ გააკეთოს და გააკეთოს განცხადება და ჩამოაყალიბოს საკუთარი პოზიცია იმ ამომრჩევლის წინაშე, რომელმაც მას უდიდესი ნდობა გამოუცხადა 2012 წელს და გამოხატოს მკაფიოდ საკუთარი პოზიცია მის მიერ მოყვანილი ხელისუფლების კურსთან დაკავშირებით და არ შევიდე საზოგადოება და არ გააკეთოს მცდარი დასკვნები მის დამოკიდებულებებთან დაკავშირებით საგარეო პოლიტიკური კურსთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე, დიახ, არასწორი აღქმა რო არ იყოს ბატონ თამაზის განცხადებების, რა თქმა უნდა საჭიროა, რომ ასეთი განმარტებები საზოგადოების წინაშე აუცილებლად გაიქცეს. ქალბატონ თამარ, თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ პოლიცსაბჭოზე, რა მოხდება ბატონმა თამაზმა? თქვა ახლა, რომ შეიძლება მან დისკომფორტი არ შეუქმნას პრემიერ-მინისტრს, რომელსაც გამოვიდა, რომ თქვენი პარტია უქმნის, ვინაიდან მან თქვა, რომ თქვენ აშანტაჟებთ ფაქტობრივად პრემიერ-მინისტრს, ის ამ დისკომფორტისგან გაათავისუფლებს პრემიერს და თუ საჭირო იქნა, მიანიშნა მან, რომ შეიძლება თვითონ წავიდეს საერთოდ პარტიიდან. რომელ პოლიცსაბჭოზე მეკითხებით? მათი პარტიის? დიახ. ნუ მათი პოლიტიკური პარტიის პოლიცსაბჭოზე რა მოხდება, ნამდვილად წარმოდგენა არ მაქვს. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ იგივე პრემიერ-მინისტრი არ იმსახურებს ესეთ შეურაცხყოფას ბატონ თამაზისგან, იმიტომ რომ არ ექვემდებარება ჩემი აზრით ბატონი კვირიკაშვილი შანტაჟს არავისგან და მიუღებელია მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, განცხადებების კეთება. თუმცა ეს ისევ და ისევ ვაპარაკობ, რომ მათი შიდა პრობლემაა. მე არ ვიცი რა მოხდება, უბრალოდ შეიძლება დასკვნები გავაკეთოთ ამავე პარტიის ლიდერებისგან გაკეთებული განცხადებებისგან. აგერ ზვიად გვაჭანტირაძის განცხადება მიჭერავს ხელში, სადაც ის ამბობს, რომ ზოგიერთი ჩვენი კოლეგა ცდილობს ადგილი დაემკვიდროს იქ, სადაც საკუთარი აზრებისა და მსხვედველობისათვის შეიძლება უფრო ნაყოფიერი ნიადაგი არსებობდესო, თუმცა ის აქვე ამბობს, რომ ჩვენი კურსის ეჭქვეშ დაყენება შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ გვეყოლება ახალი ლიდერები, რომლებიც პროდასავლურები არიან და სწორედ ამ კონტექსში ალბათ ვერ დაინახეს ბატონი თამაზი, ან ბატონი თამაზი ვერ ხედავს იქ საკუთარ ადგილს. ეს უკვე არ არის ჩემი განხილვის თემა და რესპუბლიკური პარტიის განხილვის თემა, ამ შემთხვევაში ეს მათი შიდა მოლაპარაკებების საკითხია. ქალბატონ თამარ, შესაბამისად, ვინაიდან თქვენ ამბობთ, რომ თამაზი მეჭიაური არ არის, მარტო რეალურად ბატონი თამაზის გასვლა პარტიიდან ამის შეცვლის რეალურად ის, რომ გარიცხოს ვთქვათ პრემიერ-მინისტრმა პარტიიდან? მე არ ვიცი ეს შეცვლის თუ არა. ჩვენთვის არ არის ახლა მთავარი ის, ვინ იქნება ამ პარტიაში და ეს მათი გადასაწყვეტია ბუნებრივია. ჩვენთვის მთავარია, რომ კურსი, რომელიც ჰქონდა აღებული, რასაც პირდებოდა კოალიცია ქართული ოცნება ამომრჩევლს, მათ შორის საარჩევნო სისტემის რეფორმას, ეს კურსი იყოს უცვლელი. დიახ, ამ კონტექსში განვიხილავთ იმ საარჩევნო ცვლილებებს, რომელიც ხვალდაზეგ უნდა ექნეს კონსტიტუციური ცვლილებების სახით განხილული საქართველოს პარლამენტში. მარტო საგარეო ურთიერთობა და კურსი არ არის. უნდა ვიყოთ იმ დაპირებების ერთგული, მათ შორის ქართული ოცნება თითოეული თავისი წევრით, რომელიც ჰქონდა ჩვენ ამომრჩევლის წინაშე 2012 წელს. და ეს დაპირება იყო რა თქმა უნდა არამარტო ევროკავშირი, არამედ იყო ნატო, არამედ იყო საარჩევნო სისტემაც, ბატონო გიორგი, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხვალდაზე. დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ. ასაც ამოუბეჭდა და გამოატანთ. ამობეჭდეთ ბატონო თამაზ, ამობეჭდეთ, ოღონდ თავიდან ბოლომდე წაიკითხეთ ის ტექსტები, რაზეც აპელირებთ, იმიტომ რომ ეხლა ნამდვილად ატყუებთ მაყურებელს რა. ნამდვილად ატყუებთ და აბსოლუტურად მიუღებელია ის რიტორიკა, რითიც ლაპარაკობთ, ის ტექსტები, რითიც ლაპარაკობთ. ნამდვილად სწორად ლაპარაკობთ. მოდიშით ქალბატონო თამარ, მე არის გავს, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ დაუმტკიცოს ხოლოთო. მე ვთქვი, პრემიერიდან დაწყებული ყველა ვინც არის ამის მოყვარე. არა, ხო, ხოლოთ, რომ რესპუბლიკური პარტიის განცხადებები იყო იმასთან დაკავშირებით. ბატონო იყო და ახლა უბრალოდ გამოვატან რა, ეხლა ცნობილია ეს ყველასთვის ცნობილი. რაზე რა არის ცნობილი? თავიდან წევრების განცხადებები. თავიდან ბოლომდე წაიკითხეთ ის განცხადებები რა და იქნება შინაარსი კარგად გამოიტანოთ ამასთან დაკავშირებით. რა შეეხება იმასთან, იმას თუ რაზეც ილაპარაკა რა. მე დავსვი ესეთი შეკითხვა, როგორ უზრუნველყოფს ის მარტო, როგორ საქართველოს ხელისუფალი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას? მაინტერესებს ეს ბატონო, მე გამისვით, მე რაც ვერ მოვისმინე. იმიტომ რომ რა აბსოლუტურად განსხვავებულია ჩვენი სოფლის
მოხედულობა აბსოლუტურად განსხვავებულია დამოკიდებულება. როგორ შეიძლება ამ ქვეყანამ პატარა სახელმწიფომ უზრუნველყოს საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოება, მთლიანობა, თუ არ ექნება საერთაშორისო მხარდაჭერა? მაშინ, როდესაც მონსტრი რუსეთი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა, რომელიც ყოველ დღე რამდენი თქვენ გააკეთებთ ბატონო თამას განცხადებას, ან თქვენი თანამოაზრე პარტიის წევრები იმდენი რუსეთის მაღალჩინოსნები გამოდიან და დარტყმას ახორციელებენ იმ პირებზე, რომლებიც ნატოში ინტეგრაციისთვის იბრძვიან ამ ქვეყანაში. შეიძლება რომ ეს უბრალო დასთვალიერება იყოს. ბატონო, გავიგე ახლა და ჩემი დრონ მიგავს რა. არ მიმაქვს მე თქვენი რომ თქვენ საუბრობდით ბატონო თამას დიდხანს ახლა მე ჩავ. ახლა მე გათიშული რომ ქონდა მაშინ რა თქვენ საუბრობდით. თქვენი წილის წამებას ქონდა ადგილი ჩვენს პოზიციაზე დაკავშირებით. გისმენთ ბატონო თამას. გაინტერესებს. დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა თქვა რომ მე ვერ მივიღე პასუხი როგორ ხედავს ის დამოუკიდებლად და ამას. თქვა მაცლი და ვიტყვი თუ გნება თუ. არა, ვაპატიეთ რა თქვენ ქონდათ რომ საკმაოდ 1-2-3 წუთი ილაპარაკეთ. ახლა მე ვერ მივიღე ამაზე პასუხი და მე არ მსიამოვნებს და ძალიან ძიმე მოსასმენია, როდესაც პარლამენტის წევრი შეშინებულის პოზიციიდან გველაპარაკება, რომ აგერ რუსეთი სიფხელეს და შეშინებას მოდიში რა. ხდალები თქვენთან მოიგეთ. ვაპატიეთ ახლა მე ასეთი შაბეჭდილება დამთავრდა, ნუ მეჭრები საუბარში. ბატონო გიორგი, ან მაცლით რომ ვილაპარაკო ან და უზრუნველყოფა შეძლო ლაპარაკი. და გარდა ამისა, არასწორია ნატოს აღქმა როგორც უსაფრთხოების გარანტის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საომარი ვითარებაა რა. და არ შეიძლება უსაფრთხოება განვიხილოთ მხოლოდ ომის კონტექსში და ასე ვთქვათ პირდაპირი ცეცხლის კონტექსში. უსაფრთხოება მრავალგვარია და მრავალსფეროში არსებობს. ნატო უსაფრთხოების გარანტია მრავალი მიმართულებით. დავიწყოთ თუ გინდათ ინფორმაციული უსაფრთხოება, დავიწყოთ სხვა კატეგორიებიდან და ნუ აღვიქვამთ ამას მხოლოდ უსაფრთხოებას როგორც შეიარაღებულ უსაფრთხოებას სახელმწიფოსთვის უზრუნველყოფილს. ამიტომაც ძალიან ვიწრო კონტექსში საუბარი ეს არ არის კომპეტენტური რა და ეს ნატო არ არის შეიარაღებული თავდასხმის შემთხვევაში მხოლოდ თავდასხმის. ნატო არის მშვიდობის გარანტია მსოფლიოში და რა არის ცუდი იმაში რომ ჩვენ გვინდა რომ ამ მშვიდობის გარანტთან ვიყოთ ახლოს და ჩვენც ვიყოთ მასთან ერთად ამ მშვიდობის გარანტია ჩვენი წვლილი შევიტანოთ. ჩვენ შეგვაქვს ეს წვლილი დღეს მსოფლიოში ამას აფასებს ყველა მაგრამ სწორედ ასეთი რიტორიკის გამო სწორედ ესეთი დამოკიდებულების გამო არის სკეპტიციზმი ჩვენს მიმართ. აი ესეთი დამოკიდებულებაა რომ ვნებს ჩვენს საგარეო პოლიტიკურ კურსს. ამიტომ იქნებ დავფიქრდეთ იმაზე რატო აკეთებენ საერთაშორისო ლიდერები მსგავს განცხადებას რომ ეხლა არ მოხდება ეს. იმიტომ რომ ზუსტად საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი ასეთი დამოკიდებულებით გამოდის ეთერებში და გამოხატავს საკუთარ პოზიციას რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად რა და ამ სიტყვების უკან რა იმალება და რა საფრთხე შეიძლება არსებობდეს ეს კიდე საზოგადოებამ უნდა განსაჯოს და უნდა გააკეთოს არჩევანი. ბატონ თამას, ბოლო კითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ ამბობდით რომ პრემიერ-მინისტრი უნდა გამოვიდეს და დააფიქსიროს თავისი მოსაზრება მკაფიოდ ამასთან დაკავშირებით. რესპუბლიკელები ამბობენ რომ უნდა გამოვიდეს ყოფილი პრემიერ-მინისტრიც და უნდა დააფიქსიროს მკაფიოდ თავისი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ ჩვენ ჟურნალისტ დღეს უთხარით რომ ჰქონდათ კონსულტაცია ბიძინა ივანიშვილთან. შეგიძლიათ გაგვიფხლოთ დეტალები? არა, არანაირი კონსულტაცია არ გონია, მე სატელეფონო საუბარი მქონდა. ამას გულისხმობდით? სულ სხვა საკითხზე მქონდა და გაქვს თუ არა კომუნიკაციაო და მე ვთქვი რომ ქონდა სატელეფონო და ვაპირებ უახლოეს მომავალში შევხვდე. შეხვდე ამ საკითხებთან დაკავშირებით რაზეც ვსაუბრობ. ტელეფონზე რა უნდა მელაპარაკა არ ვიცი. თქვენ აპირებთ შეხვედრა ქონდეთ ბიძინა ივანიშვილთან აი ამ თემებთან დაკავშირებით? ხო რა, ვიდრე საბოლოო ჩამოყალიბდები, რა თქმა უნდა, მაქვს მე ჩემი ხედვა. კიდევ ვიმეორებ, ჩემთვის არ არის რაღაცა ახირება, სიაში ყოფნა და ანამის გამო განაცხენება და ასე შემდეგ. მე მიმაჩნია რომ ზოგიერთებისგან განსხვავებით არ შეშინებული ვარ. დაც იმითი ვარ შეშინებული თუ სიაში ვერ მოხვდები და ზოგიერთებისგან განსხვავებით დამოუკიდებლად ხელისუფლების